რა უნდა დავუპირისპიროთ ახლა ამჯერად ოცნებას და აი სად არის ამ შემთხვევაში ასე ვთქვათ ის მთავარი მომენტი, როდესაც რუსეთი და ოცნება მიხვდება, რომ აქ არასოდეს არანაირად აღარ იქნება რუსეთი. ეკა, გამოსავალი ძალიან ნათლად ჩანს ჩვენ ეროვნულ სიმბოლოზე, რომ ძალა ერთობაშია. და მე მჯერა დღეს, როდესაც 33 წელი გავიდა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან, დღეს 33 წლის მერე, რომ ჩვენ ისევ გვიწევს ბრძოლა ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის. დღეს, როდესაც 33 წლის მერე ისევ უდიდესი საფრთხის წინაშე დგას ჩვენი ქვეყნის თავისუფლება და დამოუკიდებლობა. დღეს, როდესაც გვყავს ხელისუფლება, რომელიც ისევ უკან მიგვაქანებს ანარქიაში, ჭაობში, კორუფციაში, ყველა იმ სიბინძურეში, რასაც რუსეთი ჰქვია. დღეს ქართველი ხალხი არ გაჩერდება. მე დარწმუნებული ვარ, რომ რუსულ კანონს ჩვენი ხელისუფლება ვერ მიიღებს. მე მჯერა ამის, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ვიტყვი, ჩვენ ვუყურებთ ჩვენ ახალგაზრდებს, თაობას, რომელიც დაიბადა და გაიზარდა თავისუფალ საქართველოში.